მერე დავითაზე 7 წლის. ვსწავლობ ჩაქვის პირველ საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთის თამაში. უკვე ერთი წელია ვთამაშობ ბათუმში. ჩემი მწვრთნელია დათო მასწავლებელი. ის არის მეგობრული, მხიარული და კარგად თამაშობს ფეხბურთს. მე ვთამაშობ ცენტრალური თავდამსხმელის პოზიციაზე. ჩემი მთავარი მოვალეობაა გოლების გატანა. ჩემს კარიერაში გატანილი მაქვს 80 გოლი. ერთი გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. მოვატყუე ხუთი მოწინააღმდეგე და შორიდან დავარტყი. ისე კარგად დავარტყი, რომ მეკარე არც გაქანებულა. ჩემი საუკეთესო საფეხბურთო თვისებაა მატაობა. გამოსასწორებელი მაქვს მარცხენა ფეხით დარტყმა. მე უკვე მქონდა 30-მდე შეჯიბრება. ყველაზე კარგად დამამახსოვრდა კოლუმბასთან თამაში, რომელიც მოვიგე 19-17. მაგ თამაშში გავიტანე 7 გოლი და ვიყავი საუკეთესო. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია მესი და საყვარელი გუნდი ნაპოლი. საქართველოს ნაკრებში სიამოვნებით ვითამაშებდი 10 ნომრით. 6 წლის ვიყავი, მაშინ გადავწყვიტე ფეხბურთელობა. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი კალათბურთელი. მე ბაპირე ფეხბურთი ვითამაშო 40 წლამდე. კარიერის დამთავრების შემდეგ გავხდები მოჩხუბარი. ქუჩაში არ ვჩხუბობ, მაგრამ სპორტის გაკვეთილზე მიყვარს ჩხუბი. ჩემი სკოლა მიყვარს, იმიტომ რომ მყავს კაი მასწავლებელი და კაი კლასელები. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია გიორგი გორჯელაძე. ყველაზე სელქე ანდრია ზოიძე. ყველაზე ბედნიერი მგონია ანდრია მუშარბაძე. მე ვარ ყველაზე მეგობრული და სიმპათიური. შეყვარებული იმიტომ არ მყავს, რომ ჩემი მოსაწონი გოგო არ შემხვედრია. მე რომ გოგო მომეწონოს, უნდა იყოს ლამაზი და ჭკვიანი. წელს რომ მოვიყვან, ვიქნები 32 წლის. შვილებს დავარქვევ დემეტრს და ევას. ჩემ ცოლს დავარქვევ სალოს. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი. საყვარელი მასწავლებელია ციური დიასამიძე. იმიტომ რომ მეგობრულია, მხიარული და კარგად გვიხსნის გაკვეთილებს. ახლა მინდა ვიყო 20 წლის, იმიტომ რომ საქართველოს ნაკრებში ვითამაშო. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა და ბიძია, ბიცოლა, ბებო, ბაბუ და ბიძაშვილი. კიდევ მინდა მყავდეს ორი ძმა. ჩემი და არის 9 წლის და ჰქვია ევა. ის არის მეგობრული, მხიარული, ჭკვიანი და ლამაზი. ჩემი აზრით ევა რომ გაიზრდება გამოვა მხატვარი. მამიკო არის ჩემსავით სიმპათიური, უშიშარი ვაჟკაცი. დედიკო არის ლამაზი, მზურუნველი და მხიარული. ძალიან მიყვარს დედიკოს შემწვარი კარტოფილი. ისე ჩემი საყვარელი საჭმელია შემწვარი ქათამი. ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელად შეწვავს კვერცხს. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია ფეხბურთელების ისტორია. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, ჩავიფიქრებინ მქონდეს ოთხი ბურთი. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი იაპონიაში. წინა მონაწილემ დავიტოვა ასეთი შეკითხვა. ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? ჩემი აზრით ყველაზე ცნობილი ადამიანია მესი. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია PlayStation. ბედნიერება არის ფეხბურთის თამაში, მოგზაურობა და დედიკოსთან ჩახუდება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.